ცხოვრების შესახებ. ეთერშია გადაცემა საფეხური. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა საფეხური, მე კი მისი წამყვანი თიკო ზაზაძე ვარ. ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი საზოგადოებრივი კოლეჯის ოპიზარის დირექტორი ქალბატონი ბელა ავალიშვილია. დღეს ვაპირებ და გვეგმავთ ძალიან ბევრ საინტერესო საკითხზე ვისაუბროთ. პირველ რიგში მიღება სრულდება რამდენიმე დღეში და საშემოდგომო სწავლება უკვე იწყება საზოგადოებრივ კოლეჯში. 12 პროგრამაზე შეუძლიათ ისწავლონ სტუდენტებმა უფრო დაწვრილებით. ამ შესახებ ქალბატონი ბელა ისაუბრებს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ბელა დღეს სტუდიაში სტუმრობისთვის. პირიქით, მოგესალმებით, უმრავლესი მადლობა მოწვევისათვის. მივესალმები ჩვენს მსმენელებს, ალბათ ჩვენი აპლიკანტებიც არიან და გარკვეულ ინფორმაციას მიიღებენ საბუთების მიღების ბოლო ვადასთან დაკავშირებით, თუმცა რა თქმა უნდა ამის საქმის კურსი ისედაც არიან. და იჩქარო, რადგან უკვე 25-ში იწყება სწავლა. დიახ, პირდაპირ გამოვაცხადებ, რომ ეს არის 25 რიცხვი და დღის პირველ ნახევარში დასრულდება, რათა ჩვენ შევძლოთ მათი ჩარიცხვა ბრძანების საშუალებით და 25-ში უკვე ისინი როგორც ჩვენი სტუდენტები გამოცხადდნენ სასწავლებელში. მათ ყველას უსურვებ წარმატებას, რა თქმა უნდა, და ფიქრობ, რომ არავინ არ დარჩება სწავლის მიღმა, მან ვინც მოიპოვა დაფინანსება, ანუ ეს მათი გამოცდაზე გასვლა, რომელიც ჩააბარეს, ნიშნავს სწორედ დაფინანსების მოპოვებას, სრულ დაფინანსების მოპოვებას და ასეთებია ყველა, არავინ არ არის ფასიანზე, ანუ 25% აქვს ყველას გადალახული ბარიერი და კონკურსი გაიარეს, ფაქტიურად კონკურსი იყო ყველა სპეციალობაზე და ალბათ რჩეულები შემოვლენ და ისწავლიან და წარმატებებს. დიახ, ანუ ამ ადამიანებმა უკვე გადალახეს ბარიერი და უბრალოდ დოკუმენტები აქვთ მოსაწესრიგებელი. დოკუმენტები აქვთ მოსატანი, მაგრამ თუ არ წარმოადგენენ დოკუმენტებს, მათი ჩარიცხვის საფუძველი უკვე ჩვენთან არის დოკუმენტების წარმოდგენა. დიახ, რა არის საჭირო ამისთვის, რა უნდა მოიტანოს აპლიკანტი? ამისათვის არის პირადობის მოწმობის ასლი, განათლების დამადასტურებელი მოწმობის ასლი, ნოტარიულად დამოწმებული ორი ფოტოსურათი და არის სპეციალური განცხადება, რომელიც უნდა შეავსონ. და შემდეგში უკვე იდება მათ ჩვენსა და მათ შორის ხელშეკრულება. ხელშეკრულებას ვდებთ, თუ სრულწლოვანია სტუდენტი უშუალოდ სტუდენტთან, მაგრამ თუ არასრულწლოვანია მშობელთან ან მის მეურვეობაზე წარმომადგენელ პირთან, და მშობლის შემთხვევაში კიდევ უნდა მოიტანოს აუცილებლად დაბადების მოწმობის ასლი, ასევე დამოწმებული და აუცილებლად კიდე მშობლის პირადობის მოწმობის ასლიც. და მშობელმა უნდა მოაწეროს ხელი ხელშეკრულებას. აი ეს არის პირობები და ერთადერთი სპეციალობა, სადაც კიდე განსაკუთრებული მოთხოვნა, ეს არის შედუღება, რადგან იქ ჯანმრთელობის ცნობაც უნდა მოიტანოს აპლიკანტმა აუცილებლად. გასაგებია. 12 პროგრამაა, ანუ 11 პროგრამაზე შეუძლიათ ახლა შემოიტანონ და დაისწავლონ. რამდენი სტუდენტის მიღებას გეგმავთ ახლა ამ ეტაპზე და რა პროგრამებია, ანუ რა შეიძლება? 227 სტუდენტის მიღებას გეგმავთ. სურვილები, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტი იყო. და შემიძლია ჩამოვთვალო ეს პროგრამებია. სავალი ნაწილის შეკეთება, აგრომექანიზაცია, სასტუმრო მომსახურეობა, ეს არის დუალური პროგრამა, ამაზე ვისაუბრებ შემდეგში, ელექტროობა, სატყეო საქმე, ვეტერინარია, შედუღება, ხის მხატვრული დამუშავება, იატაკისა და ფილის სამუშაოები, საავტომობილო გზების მშენებლობა, ასევე დუალურია, ვებ ტექნოლოგიები. და გვაქვს, რა თქმა უნდა, კიდევ მიმდინარე პროგრამები, რომელიც მილევად რეჟიმშია, დასრულდება და საგაზაფხულო მიღებისთვის გეგმავთ კიდევ სხვა პროგრამების ავტორიზებას, ასე რომ ამ 12-ზე, რა თქმა უნდა, არ შევჩერდებით, იმიტომ რომ ჩვენ თითქმის 28-მდე პროგრამა ჰქონდა ავტორიზებული და ახლა რადგანაც საგნობრივი პროგრამები მილევად რეჟიმში წავიდა, ანუ დარჩა უკვე ფაქტიურად ახალ კანონს მიღმა და უნდა იყოს სულ დუალური ან მოდულური, თანდათანობით ამ პროგრამებს, რაც დამტკიცდება, რომელიც ჩარჩო დოკუმენტიც იქნება დამტკიცებული და ჩვენი რეგიონის მოთხოვნიდან გამომდინარე იქნება სასურველი და აუცილებელი რომ განვახორციელოთ, რა თქმა უნდა, მას განვახორციელებთ.
Da ai ეხლა ამიღებაზე დავიწყებთ სწავლას ასე საავტომობილო გზების მშენებლობაზე. შეკოს არალთან გვაქვს ხა შეკრულება და მას უნდა რომ მოამზადოს ეს სტუდენტები, რომ შემდეგში კვალიფიციური მუშახელი ყავთეს და მიიღებს ჩაულობრივად სამუშაოდ. Და ლომსიასთან და სასტუმრო ტიფლისთან გვაქვს ხელშეკრულებები და ჩვენი სტუდენტები მათთან გაივლიან პრაქტიკას. Ანუ სრულად პრაქტიკას ისწავლიან მათთან, არა მხოლოდ გაივლიან. Ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად ყველა სტუდენტი ფაქტიურად მოცამომავლოდ იქნება დასაქმებული. Და რაც შეეხება დუალურთან დაკავშირებით გვაქვს წელს სიახლე, არის ის, რომ მათ ეროვნულ გამოცდაზე გასულა, პროფესიულ გამოცდაზე აღარ მოუწიათ. Მოხდა შერჩევა უშუალოდ დამსაქმებლის მიერ, ჩვენს მიერ, სპეციალური კომისიის მიერ და იქ მიღებული ქულების საფუძველზე მოხდა შერჩევა. Რა თქმა უნდა, იქ არის გათვალისწინებული მათი განათლება, მოტივაცია აუცილებლად და რა თქმა უნდა აუცილებლად პირველ რიგში დამსაქმებლის სურვილი, რომ ვის აიყვას და ვის შეარჩევს. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს. Და ანუ ამ კრიტერიუმების შემდეგ უკვე და თუ ამ კრიტერიუმებს დააკმაყოფილებენ, შემდეგ უკვე იწყება სასწავლო პროცესი, ანუ აღარ ჭირდება გამოცდის ჩაბარება. Ანუ აღარ ჭირდება გამოცდის ჩაბარება. Და ასევე განსაკუთრებული ჩარიცხვა აქვთ კიდევ ინკლუზიურ აპლიკანტებს, ისინი არ გადიან, ისინი შერჩევის გზით ხდებიან და ირიცხებიან და მათთვის გამოყოფილი არის სპეციალურად ადგილები, სადაც ისინი ისწავლიან. Თუ არის შეზღუდული რაოდენობა? Მე როგორც ვიცი, ადაპტირებულია გარემო, ჩვენთან ადაპტირებულია კოლეჯში. Არის რა თქმა უნდა კვოტაც, მაგრამ ჩვენთან არასოდეს მათ უარი არ მიუღიათ, თუ კი ასეთები იქნებიან. Да, განსაზღვრული აქ რაიმე კატეგორია, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აქ არ არის მაგალითად ყველა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანისთვის სწავლების პირობები და შესაბამისად დასაქმების. Აი მაგალითად ყულმუნჯის შემთხვევა შეგვიძლია განვიხილოთ, ანუ ხშირად აქ ჟესტების ენაც არის ძალიან ადამიანებს. ჟესტების ენა შეგვიძლია ჩვენ ამის უფლება გვაქვს. არის მათთვის ვაუჩერი გამოყოფილი. ჩვენ შეგვიძლია ავიყვანოთ მასწავლებელი, თუ კი ბავშვს გავლილი აქვს ჟესტური ენა და ფლობს ამ ენას, ჩვენ შეგვიძლია რომ ავიყვანოთ შტატ გარეშე თანამშრომელი, სპეციალისტი, რომელიც მას ჟესტური ენით ასწავლის. თუმცა მას უკან ასწავლი უნდა ქონდეს, ანუ თავიდან რომ მომდეს რაღაცა, იმიტომ რომ იმ დროში, რა დროშიც ჩვენ თან მიმდინარეობს სწავლება და სწავლა ჟესტური ენის სწავლასაც და პროფესიის დაუფლებასაც ვერ მოახერხებს. თუმცა მინდა საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მაგალითი. ჩვენთან სწავლობდა სტუდენტი, რომელსაც ჟესტური ენაც არ ჰქონდა გავლილი, მაგრამ იყო არის ძალიან ყურადღებიანი, მობილიზებული და მან დაამთავრა ჩვენთან მზარეულის პროფესია. Да, ам цучи ეს არის ნიკა ციტაშვილი, რომელიც მუშაობს სტუპებში და ძალიან წარმატებული თანამშრომელია მათი. Да, ეს არის სწორედ, რა ვიცი, მისი მშობლის, ჩვენი, მისი მონდომების და მამადროულად მადლობა მინდა გადაუხადო პირველ რიგში დამსაქმებას, რომელმაც ძალიან ისეთი გარემოშეულა. გამოთქვა სურვილი, მე ვთხოვე პირველად გავაცანი ნიკა და აი მაშინვე არ ყოფილა დაბრკოლება და მანაც სურვილი გამოთქვა და დღეს ნიკა სრულფასოვანი ადამიანია, სრულფასოვანი თანამშრომელია და მას არანაირი პრობლემა არ აქვს ამ კუთხით.
ძალიან სასიამოვნოა ასეთი ფაქტებიც რომ არის. ანუ კიდევ როგორც ვიცი, გიდების მომზადების პროგრამა დაიწყო თქვენთან, ეს არის ახალი. და კიდევ აქვე მინდა კითხოთ, ანუ რის მიხედვით არჩევთ პროგრამებს? წინასწარ იკვლევთ ბაზარს, სად ჭირდებათ გადამზადებული კადრები რომელ სფეროში და ამის შემდეგაც ხადებთ, თუ ეს არის მაგალითად განათლების სამინისტროს გადაწყვეტილება ამ საქმეში? არასოდეს განათლების სამინისტრო ამაზე არ აღებულობს, თუმცა რა თქმა უნდა, განათლების სამინისტროსაც აქვს პრიორიტეტები. ეს პრიორიტეტებიც, თუმცა ისევ გამოდის ჩვენი რეგიონიდან, ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან, გამომდინარე კვლევებიდან და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ გვაქვს აგრეთვე ჩვენი რეგიონის მოთხოვნიდან გამომდინარე და ერთ-ერთი ისევ როგორც ქვეყნის მასშტაბით არის მოთხოვნა გიდებთან დაკავშირებით, ასევე არის ჩვენი რეგიონთან დაკავშირებით მოგეხსენებათ. და ეს გიდები არ არიან ჩვეულებრივი გიდები, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. ამას აფინანსებს USAID-ის ზრდის პროექტის ფარგლებში ფინანსდება და ჩვენი პარტნიორი არის ასევე კონსულტაციისა და ტრენინგების ცენტრი. და ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე, მე და ქალბატონმა ირინა, მის ხელმძღვანელია, რომ რა გვინდოდა. ანუ მივედით იმ დასკვნამდე და საერთო მოთხოვნიდან გამომდინარე, რომ გვინდოდა ისეთი გიდები, რომლებიც თანამედროვე აი შრომის ბაზარზე თუნდაც აი ესეთი სტილის გიდებს გადაამზადებდა, რომლებიც იქნებიან სულ მაძიებლები ახალი მარშრუტების, ახალი თემების, საოჯახო სასტუმროების წარმომადგენლები, თუნდაც ძალიან ბევრი გვაქვს დაფიქსირებული და ვიცით, რომ მიყავთ თვითონ ეს ტურისტები, აჩვენებენ რაღაც სიახლეებს, მაგრამ აი ეს როგორ მოიძიონ, როგორ მიაწოდონ მათ, თუნდაც ელემენტარულად რაიმე კერძის მომზადება, როგორ შესთავაზონ, როგორ მოუყვენ აი ამ კერძის შექმნის ისტორიას, ან დღეს დღეობით რა მნიშვნელობა აქვს ამ კერძს თუნდაც ქართულ სამზარეულოში და ასე შემდეგ. და დავიწყეთ, უკვე დაწყებულია სწავლა, მოხდა მათი შერჩევა, 67 აპლიკანტს ჰქონდა შემოტანილი განცხადება, ეს იყო ელექტრონული, დიახ, და 20 შევარჩიეთ. უკვე გადამზადებული ყავს ჩვენ ტრენერები, გადაამზადეს თვითონ პროგრამაც, შეიქმნა მათ მიერ, რა თქმა უნდა ერთმანეთთან კონსულტირებით, და ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს. მე შემიძლია ერთ-ერთ მეცადინეობაზე მოგიწვიოთ, ასე რომ ვთქვათ, და ნახავთ თქვენ თვითონ რა საინტერესოა ეს ყველაფერი. უამრავი რაღაცა გამოჩნდა ისეთი ჩვენს რეგიონში. მე ისტორიკოსი ვარ და საკმაოდ ფლობ სიტუაციას ამ ისტორიული კუთხით, მაგრამ აღმოჩნდა თემები, რომელიც თურმე ძალიან საინტერესო ყოფილა. და ამიტომ ახლა ესენი ყველაფერს ამუშავებენ, ამას ქმნიან სადიპლომო, ასე რომ ვთქვათ, თემებს, ნაშრომებს, მარშრუტებს და შემდეგში ამ ტექნიკას სწავლობენ, რომ როგორ შექმნან ახალი მარშრუტები და ახალი ამბები. ანუ ეს და რა თქმა უნდა იმ ტექნიკას, რომელიც აუცილებელია და მოეთხოვება გიდს, მეგზურს, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ხვდება ტურისტს, როგორც ადგილობრივს, ასევე ჩამოსულ ტურისტებს. დიახ, ამ ადამიანებმა ალბათ ვინ შეერჩიეთ, ყველამ უნდა იცოდეს უცხოენა. ხო, ერთ-ერთი უცხოენა აუცილებლად უნდა იცოდეს და ასეთები არიან სწორედ შერჩეულები. როგორ ხდება ამის შემდეგ ეს გადამზადებული კადრები? უკვე შეიძლება რომ შერჩეული იყოს კომპანიები, სანაც იმუშავებენ, მოთხოვნა რამდენად არის, ანუ ამის თქვა მინდა. ისინი დარეგისტრირდებიან ჩვეულებრივად როგორც გიდები. ამასთანავე არის თვითონ ჩვენი მუზეუმის გიდებიც არიან. ტუროპერატორებთან ექნებათ მათ კავშირი. და ეს შემოსულში მოთხოვნის შემთხვევაში, ისა და საკმაოდ მაღალი ანაზღაურება ასეთ შემთხვევაში,
და ძალიან მოტივირებულები არიან ჩვენი მუზეუმის თანამშრომლებიც, რომლებიც არიან გიდები და კარგი მოლოდინები აქვთ დამატებით შემოსავალთან დაკავშირებით. ამ ეტაპზე როგორც ჩვენთან არის, მაგალითად ახალციხისიხეზე არიან, უბრალოდ იქ არიან, თვითონ ტერიტორიას ათვალიერებენ. იქნება ესეთი ფაქტი, რომ მაგალითად გაყვეს გიდი და რეგიონი დაათვალიერებინოს? კი, რა თქმა უნდა. ანუ ეს იქნება, ეს არის ზუსტად, ხო? ისინი დარეგისტრირებულები იქნებიან და შემდეგში თუნდაც ერთ ჯგუფს რომ დაყვეს არასამუშაო დროს, როცა დაუშვათ იქ არ არიან, ან ჩანაცვლება მოხდება და მათ ამ დამატებითი შემოსავლის მიღების საშუალება ეკნებათ და ამავდროულად ეკნებათ უკვე ახალი მარშრუტებიც, რომლებსაც აი თავიანთი ამ სწავლისა და მუშაობის პერიოდში შექმნიან, რომ შესთავაზონ კიდევ ტურისტებს და ასე რომ ეს არის ჩვენი რეგიონისთვის ძალიან კარგი. და ხშირად უჭირთ ტურისტებს მაგალითად არაფერმაცია. ყველაზე კარგი კიდევ რაც ხდება, ეხლა ამ პროექტის დაფინანსებით ხდება მათი გადამზადება, მაგრამ უკვე ჩადებული გვაქვს ჩვენ ამ ურთიერთთანამშრომლობის ხელშეკრულებაში, რომ ფაქტიურად გავივლით პილოტირებას, ნახავთ რა რისი დამატება გვჭირდება, ან რა არის კარგი, რა არის ცუდი, რა გამოწვევების წინაშე დავდგებით, ან თუ საათების მომატება დაგვჭირდება, თუ ნუ რაც ამ სწავლის პერიოდში რაც გამოგვიჩდება ისეთი, რომ რაც პროგრამას უფრო მეტად ეფექტურს გახდის, ასე შევიმუშავებთ უკვე, გადავახალისებთ ამ პროგრამას და ჩვენ უკვე შევიტანთ პროგრამის ავტორიზაციაზე. ამასთან ეს იქნება უკვე ავტორიზებული პროგრამა, რომელსაც უკვე ხარისხის ეროვნული ცენტრი დაადასტურებს, სამინისტრო დააფინანსებს ამავდროულად და უკვე იქნება მეც ექნება ამ პროგრამის გავლის საშუალება. ხო, ნუ ბუნებრივია, ტურ ოპერატორები არიან რეგიონშიც და შეიძლება იყოს თბილისშიც ან ქვეყნის ნებისმიერ კუთხეში და ამათ ჰქონდათ ურთიერთობა რაღაც ინტერნეტით და შემდეგ დაჯავშნონ მათთან. დიახ. ეს ტური ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ. მინდა ბოლო კითხვა დაგისვათ, ანუ მაინტერესებს ეს რამდენი ხნიანია ეს სწავლების პერიოდი და რჩენიდან 11 პროგრამასაც გულისხმობ, როდი სრულდება და როდის გამოცხადება მომავალი. ანუ მინდა კიდევ ერთხელ შევატყობინოთ ჩვენს მსმენელებს, რა იგეგმება მომავალი წლიდან, მომავალი სემესტრიდან, როცა უკვე ახალ მიღებას დაიწყებთ, რა საავტორო პროგრამებზე მუშაობთ? ეს პროგრამები არის სხვადასხვა დროის ხანგრძლივობის პროგრამებია. მაგალითად ვეტერინარია არის მეხუთე დონე და არის ასოცირებული პროგრამა და ის ორ წელზე ნაკლები ვერ იქნება, არ შეიძლება იყოს. თუმცა არის პროგრამები, რომ გარკვეულწილად მაგალითად სატყეო საქმე 8 თვე ნახევარია, შეთუღებაც ასევე, ხის მხატვრული წელიწად ნახევარია, ეტაკი და ფილაც ამავდროულად ასეა. საავტომობილო გზების მშენებლობა თითქმის 18 თვემდე მიდის, იმიტომ რომ ეს არის დუალური პროგრამის დუალური მიდგომით. ასევია სასტუმრო მომსახურებაც საკმაოდ ვრცელი პროგრამა, თუმცა ეს არ უშლის იმას, რომ საგაზაფხულო მიღებისთვის, სადაც იქნება კვოტა, ისევ მივიღებთ და ამავდროულად ვაპირებთ ახალი პროგრამების დამატებას, როგორც გითხარით, რომ გადავხედეთ ჩვენ ბაზარს, საბაჟო საქმეზეც არის მოთხოვნა, საბანკო მომსახურებაზე. არის მოთხოვნა კიდევ მედიცინის კუთხითაც და ვფიქრობთ, რომ დუალურს გავაკეთებთ ჩვენთან, არის საკმაოდ ისეთი, ეს ორი კლინიკა და მათ ისინი თანახმანი არიან, რომ ეს გააკეთონ, ფარმაცევტიც არის, თუმცა ახლა ისეთი ინტენსიურობით არ გვექნება მიღება და რა თქმა უნდა ის მიხედვით საჭიროებიდან გამომდინარე, დიახ, აი ოფის მენეჯერებზეც არის საკმაოდ დიდი მოთხოვნა. არის რაიონში კადრი, რომელიც ამოვაჩინეთ, ჩვენ ერთ-ერთ კოლეჯში ასწავლიდა და სიამოვნებით მივიღებთ მას. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება ის ძალიან ისე ინტენსიურად, რომ აი გავაჯეროთ შრომის ბაზარი. მაგალითად ამ წუთში ჩვენ ბუღალტერია გავაჩერეთ, ანუ მილევატში გავუშვით, ორწლიანი იყო და ვფიქრობ, რომ აქ შემოდიოდნენ ყველა უმაღლესი განათლებით, ვისაც თითქმის გავლილი ჰქონდა ეს ნახევარი პროგრამა და ორი წელი კიდევ უწევდათ.
ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ 5-6-თვიანი პროგრამა თვითონ უშუალოდ ბუღალტრის და დანარჩენი ისინი ფაქტიურად შესაბამისი განათლება აქვთ და აი სწორედ ამას გვაძლევს ახლა ახალი კანონი ამის საშუალებას რომ გადავალაგოთ პროგრამები, შეიძლება ავიღოთ 5-თვიანი, ის რაც უშუალოდ მისცემს განათლებას და საკმარისი იქნება და გავაკეთოთ ისეთი გრძელვადიანი პროგრამები, სადაც აუცილებელია კონდეს დიპლომი და საჭიროა თეორიული ცოდნა იმდენად, რამდენადაც მათ რომ სრულად აითვისონ ეს სპეციალობა. ვაპირებთ კიდევ რა თქმა უნდა ახლა წელს არ გქონდა ჩვენ მიღება ზარეულზე და კონდიტერზე, კონდიტერის პროგრამას ვაპირებთ რომ მოკლევადიანი გავაკეთოთ ანუ 6 თვემდე. ნუ ზარეული გამომდინარე იქიდან რომ შე ზარეულს თავისი მოთხოვნები აქვს, ისევ სრულ პროგრამას ავიღებთ, თუმცა აი ამ დიდი პროგრამებიდან ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ მოკლევადიანი გადასამზადებელი თუ მოსამზადებელი პროგრამები და წავიდეთ ორი კუთხით მიმდინარეობს ამ პროგრამების სწავლების უფლება მოპოვების გზით და აღიარების გზით. აღიარების გზით არის, როდესაც გვაქვს გრძელვადიანი პროგრამა და იქიდან ამოდის რომელიმე მოდული, ან მოდულებიდან ამოდის რომელიმე კომპეტენციები და ამით იქმნება პროგრამა. ეს უფრო მარტივია, ეს ყოველგვარი ჩამოსვლის გარეშე ავტორიზაციის ექსპერტთა ჯგუფის, რადგანაც გრძელვადიანი გაქვს ამის უკვე გავლილი გაქვს, ესე იგი გაქვს ამის პირობები, ხოლო მოპოვების გზით, როდესაც მიდიხარ, შეიძლება არ ქონდეს ავტორიზებული პროგრამა, მაგრამ შექმნა ახალი პროგრამა და ამაზე მოიპოვო უკვე უფლება რომ ასწავლო. ეხლა გვინდა მეთევზეობაც ერთი სეზონით გადავიტანოთ, ან უნდა მოკლევადიანი გავაკეთოთ, ეხლა გრძელვადიანი გვაქვს და საკმაოდ ხანგრძლივი აღმოჩნდა რომ და ეს დასაქმებულები ადამიანები არიან და ცოტა უჭირთ და ჯობია რომ ერთი სეზონი ჩავსვათ პროგრამა, გავაკეთოთ მოკლევადაში და მოასწრებენ სწავლას. და მოასწრებენ, იმიტომ რომ ეს იქნება სეზონურად, აი და როდესაც თევზის გამოყვანა მიმდინარეობს, ეხლა მაგალითად თევზის ლიფსიტების გამოყვანის მოკლევადიანი პროგრამაც გვაქვს ამ რომ ვახსენე რომ 7 პროგრამაზე უკვე მოპოვებული გვაქვს მათქე და შეგვიძლია გავაკეთოთ უფრო გრძელვადიანი და უშუალოდ 6-თვიანი პროგრამა და სრული ციკლი იქნება თევზის ანუ ზამთრის პერიოდამდე, თევზის დასვენებამდე, ასე რომ ვთქვათ. აი, სწორედ ესე ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მორგებული იყოს, ეფექტური იყოს სწავლება და აპლიკანტებისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის, ახალგაზრდებისთვის თუ ამავდროულად ზრდასრულებისთვის ეს იყოს მისაღები და რაც შეიძლება მობილური იყოს მათთვის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. იმედი მაქვს, მომავალში გაითვალისწინებენ და ვისაც უნდათ სწავლა ამ პროგრამებზე. დიახ, გისმენთ კიდევ. კიდევ მინდა დავამატო, დიდი მადლობა ამისათვის. მეოთხე დონეზე. დიახ. ბევრს აქვს ამისი კითხვა, იმიტომ რომ არაერთი ინფორმაციიდან გებულობენ, რომ უნდა იყოს საშუალო განათლების ატესტატის მიღების საშუალება კოლეჯში. ეს იქნება, რა თქმა უნდა, მეოთხე დონეზე მოხდება ინტეგრირება საშუალო განათლების აი საგნების ფაქტიურად ჩაშენება ამ პროგრამებში და მეოთხე საფეხურის კურსი დამთავრებული, მას ვისაც ექნება 9 კლასი დამთავრებული, მიიღებს უფლებას, რომ შემდეგში გააგრძელოს სწავლა. ანუ საშუალო განათლების ატესტატის აი ამ დონის კომპეტენციასაც მიიღებს. თუმცა ამ ეტაპზე, ამ საშემოდგომო მიღებაზე ეს არ არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ უკვე საგაზაფხულოდ ეს იქნება. ეხლა მიდის რამოდენიმე კოლეჯში პილოტირება და ამის შემდეგ უკვე ყველა კოლეჯს საშუალება მოგვეცემა ამის, რომ ეს უკვე ჩაოლებრივად განვახორციელოთ და ეს იქნება, რა თქმა უნდა, ეს პროგრამები იქნება უფრო ხანგრძლივი და საშუალო დამთავრებულებისათვის თუ ის მეოთხე საფეხური იქნება უფრო მოკლევადით, ისევე როგორც იყო ხოლმე ამის ადრე პერიოდში მაგალითები და ეს სჭირდება იმისთვის, რომ მეოთხე დონეზე სტუდენტი ვერ ისწავლის, თუ მას არ აქვს გარკვეული კომპეტენციები მიღებული აი საგნობრივი ცოდნის.
და ამიტომ ხდება ეს, რომ მან გადალახოს, შეძლოს ამ მეოთხე საფეხურის დაძლევა. Пикро просто интересно. Намდილად საინტერესოა, მით უმეტეს როცა უკვე მოთხოვნა იზრდება რეგიონში, ისეთ საქმიანობებს და ისეთ პროფესიაზე, სადაც ადვილად შეიძლება დასახლდეს. ამდენად დაინტერესების კუთხით მინდა გითხრათ, რომ მიმდინარეობს სკოლებში, ქალაქის სკოლები მოდიან ჩვენთან და შეგიძლიათ მომწანდეთ ნახოთ როგორ ინტერესით საინფორმაციო შეხვედრა ხომ არა, ანუ ნახონ რა ირჩიონ მომავალში. ხო, რა ირჩიონ? არა, შეხვედრა არა, კვირაში 2 დღე, 2-2 საათით მოდიან ჩვენთან. ორთვენახევრის განმავლობაში და ჩვეულებრივად აი ზარეულზე გვაქვს ახლა მაგალითად, სამკერვალოზე გვაქვს, ელექტრიკოსზე გვაქვს, სამკურნალო მცენარეებზე გვაქვს და ამავდროულად გვაქვს ბორჯომში, ორ სკოლაში, გვაქვს ასპინძაში, ახალქალაქში, ადიგენშიც გვაქვს და მისოფლებშიც და ახალციხის სოფლებშიც გვაქვს ეს პროგრამები. აქ ესე იგი ბავშვი რამდენად დაინტერესდება ეს პროფესიით, დაინტერესი ძალიან დიდია და ამავდროულად სამომავლოდ ჩვენ გვინდა შევარჩიოთ პარტნიორი სკოლები, სადაც საშუალო განათლების მიღებასთან ერთად, ესე იგი სადღაც მე-12 კლასში გაივლიან ჩვეულებრივად სასერტიფიკატო კურსო, ოღონდ უფრო ესეთი ხანგრძლივით, ანუ 6 თვემდე ვადით და მიიღებენ ჩვეულებრივად ისინი სერტიფიკატს, რომლითაც მუშაობის საშუალება ექნება პარალელურად, თუ კი ჩააბარებენ უმაღლესში, თუ წავლენ სადღაც სამუშაოდ, უკვე სათანადო განათლება ექნებათ და აი პარალელურ რეჟიმში მიდის ამ სკოლების შერჩევა. ეხლა იმიდან გამომდინარე, რომ ჯერ აი ძალიან მოკლე ვადიანზე ვასწავლით, აი თვითონ მე-12 კლასელები სწავლობენ, მაგრამ უკვე მე მაღალ კლასებში ექნებათ საშუალება უფრო გრძელ ვადიანით ისწავლონ და ამავდროულად მიიღონ სერტიფიკატი, რომელიც მუშაობის საშუალებას მისცემს მათ. საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, ვინც დაინტერესებულია ამ კუთხით, ფიქრობ რომ უნდა მოусმინოს, ვინც ახლა შემოგვიერთა შევახსენებ, რომ განმეორებით შეუძლიათ ამ გადაცემის მოსმენა ხუთ შაბათს პირველ საათზე. მე წარმატებებს გისურვებთ ქალბატონობელად, თქვენს და თქვენს სტუდენტებსაც და გემშვიდობებით. ჩვენს რადიო მსმენელებს მომავალ სამ შაბათამდე ვემშვიდობები.